ტელევიზიაში ავცელებენ ხმებს სოციალურ ქსელში, რომ თითქოს აქ ოცნების აქცია არიან, რომელიმე პარტიის აქცია. მოატყუებთ ხალხს, მოატყუებთ ხალხს. თქვენ გინდათ, რომ დაერქვას ამას ოცნების აქცია? თქვენ გინდათ, რომ არ დაისაჯონ კვლელები, იმიტომ რომ მიეცით იმ აქციას პოლიტიკური სახე და ხალხი აღარ მოვიდა? თქვენ უწყობთ ხელს ოცნების მთავრობას, რომ საქმე არ იყოს გამოძიებული? მოახდინოთ ჩამთელი ზეგავლენა, მოახდინოთ ჩამთელი მოთხოვნა ხალის უფალზე, რომელიც არის დაქვიარებული და ლავდებული. მოგვემსახუროს, გვითხრას ვინ მოკლა ახალგაზრდები, გვითხრას რა მოხდა იქ, გვითხრას ვინ არ დაიჭირა, ვინ დაადო ხელი და თქვენ რუსთაველზე ახლა ცდილობთ, რომ ეს არ მოხდეს. ჩვენ ცდილობთ ამას. გამოდის ის, რომ თქვენ ხართ ოცნების აქციის ჩამტარებლებიც. ჩვენ აქ ვატარებთ ხალხის ხმის აქციას, სოლიდარობის აქციას. სუფთახელები, სოლიდარობა, სოლიდარობა შვილმკვდარ ოჯახებს, სოლიდარობა ოჯახებს, რომელთაც დაკარგეს ოჯახის წევრები. სიმართლისთვის, სიყვარულისთვის ჩვენ დღეს შევიკრიბეთ საზოგადოების წევრები, შევიკრიბეთ ახალგაზრდები. მოხვედით თქვენ, ჩვენ ახლა გავაკეთებთ, გავაჟღერებთ განცხადებას, რომელიც ერთობლივად შევიმუშავეთ. ჩვენ დღეს შევიკრიბეთ საზოგადოების წევრები, რომლებიც ვაცნობიერებთ საქართველოში შექმნილ მძიმე სიტუაციას. ერთის მხრივ გვაქვს უსამართლობის განცდა, რადგან დავინახეთ, რომ პროკურატურამ ვერ შეძლო გამოეძიებინა საზოგადოებისთვის ძალიან მძიმე და ტკივილის მომტანი საქმე. ამავდროულად, ბოლო დღეებში პოლიტიკურმა პარტიებმა შექმნილი სიტუაცია გამოიყენა პოლიტიკური დივიდენდების მოსაპოვებლად. გაიჟღერა მოწოდებებმა მთავრობის გადადგომის, გაისმა წინადადებები, რომ მთავრობა ჩამოიშალა, და ისეთი შინაარსი სიტყვები, რომლებიც მიგვიყვანს პოლიტიკურ დესტაბილიზაციამდე და სამოქალაქო დაპირისპირებამდე. ჩვენ არ გვინდა ეს. შექმნილ სიტუაციაში მოუწოდებთ მთავრობას, პარლამენტს, შეიქმნას კომისია, რომელიც დაკომპლექტდება საზოგადოების და დაზარალებული ოჯახების მიერ დობით აღჭურვილი პირებისგან. რადგან დაკარგული გვაქვს ნდობა გამოძიების მიმართ, ასევე იმ ოპოზიციური პარტიების მიმართ, რომლებიც თითქოს დღეს ითხოვენ სამართლიანობის აღდგენას. მაქსიმალურად მალე დროულად მთავრობამ, პარლამენტმა უზრუნველყოს კომისიის შექმნა, რომელიც იქნება დაკომპლექტებული, როგორც ზევით თქვით, საზოგადოებისთვის, და რაც ყველაზე მთავარია, ოჯახების, რომლებიც დაზარალდნენ, რომლებსაც მიადგა ტკივილი მათი ნდობით აღჭურვილი პირებით, რომლებიც ჩვენ გაცემულ ნდობაზე დაგვიბრუნებენ პასუხს თავიანთი კომპეტენტურობით და თავიანთი აზრით გამოძიების შესახებ. ეს არ არის ზოგადი მოთხოვნა, ეს არის მოთხოვნა, რომლისთვისაც ვიბრძოლებთ ბოლომდე. ჩვენ მივმართავთ ჩვენთვის დღეს პრემიერ-მინისტრი ინარჩუნებს ნდობას. თუ მას სურს
Jesus, du es und Gott, Tarches, Chaitos ist Piradat, Sheikh Nasase, die Kommissia, der Geizet, Pasuchebi, Kitwebs, Wien, Mokla, Schwen Jachal Gazerdebi, der Ratsquelazem Tavaria, Wien da Paracheli, Kamoziebas, Tanda Schauwebs. ასევე მოვუწოდებთ მთავრობას არანაკლები მოთხოვნით გამოიძიოს ძალიან სწრაფად ვინ გეგმავდა ამ დღეებში ქვეყანაში დესტაბილიზაციას. რომელი პოლიტიკური პარტიები აიღონ ამ პარტიებმა პოლიტიკური პასუხის მგებლობა თავიანთი ამომრჩევლების ქვეყნის წინაშე და თქვან რო აპირებდნენ ჩამოიშორონ ნიღაბი სამართლიანობის ბრძოლის და გამოაჩინონ ის კბილები რომლითაც აპირებდნენ ქვეყნის დესტაბილიზაციაში შეყვანას. მოუწოდებთ მთავრობას, მოუწოდებთ პარლამენტს, მოუწოდებთ პრემიერს ძალიან სწრაფად უახლოეს საათებში მაქსიმუმ ხვალ შექმნას კომისია, რომელიც გაგვაცნობს და გვეტყვის რა მოხდა. მადლობა. არა, პარლამენტმა გააჟღერა, ჩვენ ბოლომდე სამწუხაროდ ვერ ვენდობით პარლამენტსაც, ამიტომ მე მგონი მე ნათლად ვთქვი, კომისია უნდა იყოს დაკომპლექტებული ოჯახების, რომლებმაც დაკარგეს ოჯახის წევრები და საზოგადოების ნდობით აღჭურვილი პირებით. ვინ უნდა შექმნას, ამაზე უნდა იმუშაოს, როგორც აღმასრულებელმა, ისე საკანონმდებლო ორგანოებმა. ეს არის მიღებული პრაქტიკა, ეს არის სწორი პრაქტიკა, რადგან გავაჩინოთ ნდობა, დავამყაროთ ნდობა გამოძიებასა და ხალხ შორის. ამაში უნდა ჩაერთოს, ამის განხორციელებაში უნდა ჩაერთოს მედიაც და ყველა ის ინსტიტუცია, რომელსაც შეუძლია შექმნას ეს კომისია. ძალიან გთხოვთ, მოგიწოდებთ, მოდით დაუჭირეთ აი ამ მოთხოვნას მხარი. და ვთქვათ, რომ ჩვენ არ ვართ მარგინალური ძალა. ჩვენ არ გვინდა არავის ჩამოგდება, ჩვენ გვინდა სამართალი. უთხრათ და დავანახოთ, რომ ყველაზე ძლიერი პოზიცია არის ეს, რომ დამშვიდდეს იმ მშობლების გულები, რომელთაც დაკარგეს შვილები. დამშვიდდეთ ჩვენ და გავაგრძელოთ ნორმალურად ცხოვრება. ვიფიქროთ ისეთ თემებზე, რა თემებიც საჭირო არის საზოგადოების განვითარებისთვის. მადლობა. მეგობრებო, მე ვფიქრობ, რომ ჩვენი მოთხოვნები მაქსიმალურად გასაგებია, მაგრამ ჩვენ გვაინტერესებს თქვენი აზრი. რას ფიქრობთ თქვენ? დგახარ ჩვენს გვერდში? დიდი მადლობა ყველას. სუფთა ხელები კიდევ ერთხელ ხოლმე დავანახოთ ყველას. დიდი მადლობა. სოლიდარობა ზაზა სარალიძეს. სოლიდარობა ყველა იმ უდანაშაულო ადამიანს, რომელმაც სამართალი ვერ იპოვა ამ ქვეყანაში. წინა ხელისუფლების დროს თუ ახლანდელი ხელისუფლების დროს. დადგა დრო, როცა ჩვენმა საზოგადოებამ, ახალგაზრდებმა, ჩვენ უნდა ავიღოთ პასუხისმგებლობა და არა იმ პოლიტიკურმა პარტიებმა, რომლებმაც თავი მოიკლეს უკვე დიდი ხანია. არცერთ პოლიტიკურ პარტიას არ აქვს უფლება მოგმართოს ჩვენ. ჩვენ მათ არაერთხელ გამოუცხადეთ ნდობა. მათ წააგეს ჩვენს წინაშე. ჩვენ ვერ დაგვიბრუნეს სამართლიანობა და ჩვენ, თითეული ახალგაზრდა,
მოქალაქე, ჩვენ სიტყვას ვიტყვით, სამოქალაქო საზოგადოება არსებობს საქართველოში, რომელიც იბრძვის სამართლიანობისათვის, რომელიც იპოვის სამართლიანობას და სწმენას დაუბრუნებს ადამიანებს. Solidarობა ზაზა სარალიძეს, solidarობა ბუტარა ბაქიძის ოჯახს, solidarობა ყველას, ვინც ვერ იპოვა სამართალი საქართველოში. ჩვენ ვართ ის თაობა, რომელიც ქუჩაში მიტინგებზე გავიზარდეთ. ვერც ერთი პოლიტიკური პარტია დღეს ვეღარ მოგვატყუებთ. ჩვენ ძალიან ჭკვიანები ვართ უკვე. ჩვენ ვართ საზოგადოება, რომელიც დავიცავთ, ჩვენ სიტყვას ვიტყვით და ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რომ აღარ იყოს ამ ქვეყანაში უდანაშაულო ხალხი, რომ მომავალს ჰქონდეს მომავლის იმედი. გაუმარჯოს თავისუფლებისთვის, სიმართლისთვის ბრძოლას ყოველგვარი პოლიტიკური პარტიების გარეშე და მე მინდა იმ ხალხს, რომელსაც თავის თავზე აიღო აი ამ პროცესის მართვა, მიუმართოთ ხოვნით. მე ვიყავი წინა აქციაზე, მაგრამ მე იქიდან ძალიან გაწმილებული წამოვედი. მე არავის მკვლელების გვერდზე დგომას არ ვაპირებ. მე მოვედი აქ, ისე როგორც ზაზა სარალიძე, მე მინდა დავინახო სიმართლე. და თქვენ, თითოეული ჩვენთაგანი უნდა ვიყოთ გარანტორი ამ სიმართლის. ჩვენ უნდა ვთქვათ ჩვენი სიტყვა და დავიცვათ თავისუფლება, დავიცვათ სამართლიანობა. Solidarობა ზაზა სარალიძეს. მეგობრებო, მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი აქცია თუ ჩვენი манифестаცია არის პოლიტიკოსების გარეშე. თუმცა თუ თქვენ თვლით, რომ ხართ თავისუფალი ადამიანი და არ ატარებთ არც ერთი პოლიტიკური პარტიის ინტერესებს და არ ხართ ამ ინტერესების გამტარებლები, შეგიძლიათ რომ მობრძანდეთ და მიმართოთ სიტყვით საზოგადოებას. თუ თქვენ ამას ჩვენი ტრიბუნა თავისუფალია იმათვის, ვინც არ არის პოლიტიკური ინტერესების გამტარებლები, ერთ-ერთი ადამიანია ასეთი და მინდა მიმართო. ძვირფასო მეგობრებო, მე მოუწოდებ ყველას, ვინ ტელევიზორთან ზის, კომპიუტერებთან, მობრძანდით აქ, აქ წდება საქართველოს ბედი. მოდით აქ, მოდით აქ, აქ წდება საქართველოს იმედი. იწოდეთ, ჩვენ გავიმარჯვებ, ჩვენ ვიქნებით გამარჯვებული. ყველა მოდით აქ, თბილისელებო, ქუთაისელებო, ყველა მოდით აქ, ჩამოდით, ჩამოდით და ხარი დაგვიჭერეთ. ჩვენ ერთი გავიმარჯვებ, მოიწოდეთ. დიდი მადლობა. ერთ-ერთი სტუდენტია, რომელიც, როგორც მითხრა, თურმე იდგა პარლამენტის შენობასთან, თუმცა როგორც ჩვენ გადაწყვიტა, რომ რეალურად იქ ცდებოდა ინტერესებს ზაზა სარალიძისა, ხო, რეალურად შეგვილია რომ მოუსმინო. მივესალმები სრულიად საქართველოს. მოგესალმები დღეს ჩემს გვერდით, ჩვენს გვერდით, ვინც გახართ. მე ვარ ომიკო ხოფერია, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტი. დიახ, მე სამი დღეა ვდგავარ პარლამენტის წინ ჩემს მეგობრებთან ერთად და მანდაც ვიდექი იმისათვის, რომ მომეთხოვა სამართლის აღდგენა. გვერდში დამდგარიყავი ბატონ ზაზა სარალიძეს და მას ეგრძნო ეს. მე განმეორდები, მე ვარ სრულიად აპოლიტიკური ადამიანი და არ ვაპირებ პოლიტიკური სპექტრით განცხადებების გაკეთებას. დიახ, მოგიწოდებთ ყველას, რომ დაუდგეთ ბატონ ზაზას გვერდში. ის ძალიან დიდი გასაჭირის წინაშე დგას ახლა. მოუწოდებ ბატონ ზაზას, რომ მოვიდეს დღეს ჩვენ აქ, ჩვენს გვერდით, სტუდენტებთან, დაგვიდგეს და დარწმუნებული იყოს იმაში, რომ ჩვენ აქ ვართ, დიდი ძალა ვართ აქ, რომელიც აღასრულებს სამართალს.